ვინც გამოიცნობს, რომელი ქვეყნის დროშა ახატია თავზე, იმ ქვეყანაში წაიყვანს მეორე სამოგზაუროდ. აბა დავიწყეთ, ქრისტი, დასვი კითხვები. აზიაში ვარ? არა, აზიაში არ ხარ. მე აფრიკაში ვარ. აფრიკული ქვეყნები მაგრად მიყვარს. არა. მიყვარს არა, უბრალოდ წასვლა მინდა. არ ხარ. არ ხარ. ჩემი ქვეყანა ამერიკის კონტინენტზეა? არა, გენაცვალი, ამერიკის კონტინენტზე არ არის. ჩემი ქვეყანა ევროპაა? არა. და ჩემი ქვეყანა ევროპაა? დიახ, შენი ქვეყანა ევროპაა, ქრისტი. ჩემი ქვეყანა ამერიკის კონტინენტზეა? კი. ჩემს ქვეყანას ზღვა ან ოკეანე ესაზღვრება? ეს სხვათა შორის ესაზღვრება, დიახ. კარგად მიდიხარ, მინდა გითხრა ქრისტი. ჩემი ქვეყანა სამხრეთ ამერიკაშია თუ ჩრდილოეთ ამერიკაში? პირდაპირ მკითხე. კი ან არა უნდა გითხრა. და არა რომელშია. აა, ჩემი ქვეყანა სამხრეთ ამერიკაშია? არა. გიო, ჩემს ქვეყანაში მანქანებს აწარმოებენ? კი, აწარმოებენ ქრისტი მანქანებს. ჩემი ქვეყანა განვითარებული სახელმწიფოა? კი. უდაოდ. ამერიკა. ისე თქვი ქრისტი, რომ ამერიკა. აუ, არ უნდა მეთქვა. აი, უდაოდ რატო ვთქვი? უბრალოდ აი, რა მინდოდა? აი, რა მინდოდა? ამ თამაშში ვერასდროს ვერ მომიგებ. გიორგი, იმიტომ რომ შენ შემიცოდე და მარტივი დაგახატე, თორე მე ვარ ძლიერი, მე ვარ უნიკალური, მე ვარ. გოგოების რაში გჭირდება? ჩემია, მე მოვიგე, კაცო. მე რომ შენ მოიგე, ქრისტი გინდა გოგოს იყოს, გინდა ბიჭის ჩემია.